და ისევ საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ თბილისში წიგნის დღეები გაიხსნა 30 ნოემბრამდე ექსპო ჯორჯიას პავილიონებში სხვადასხვა ღონისძიებაა დაგეგმილი. ფესტივალი ახალგაზრდა ქართველი და უცხოელი ილუსტრატორების გამოფენებს, დისკუსიებს, ვორქშოპებსა და გასართობ ღონისძიებებს უმასპინძლებს. თბილისის წიგნის დღეები საქართველოში გოეთეს ინსტიტუტის წიგნის ხელოვნების ცენტრის და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ეწყობა და ის ყოველ წელს გაიმართება. ამ ფესტივალის ფარგლებში საგანმანათლებლო კომპონენტი არის წარმოდგენილი, ლექციები ჩატარდება, სემინარები ჩატარდება, ყველა დაინტერესებულ პირს ექნება საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა, ასევე ვფიქრობ, რომ სადისკუსიო პანელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ისინი შეძლებენ რომ გაიცნონ ქართველი ილუსტრატორები ახალგაზრდა, რომლებსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვთ და რომელთათვისაც არის მთავარი ჩემი ძალისხმევა მიმართული, რომ ეს საერთოდ გაკეთდეს, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული შემოქმედებითი პოტენციალი არსებობს და ეს პოტენციალის რეალიზაცია არის საჭირო.